ეთერშია ქრონიკა 11 საათზე. ლევან კვატაშიძესთან ერთად. ილამ შვიდობისა ქრონიკაში 11 საათზე თქვენ ახავთ. მაიერჩეული შვილი საბატიმრო დაწესებულებას რამდენიმე წუთში დატოვებს ცენტრპოინტის გახმაურებული საქმე ქრონიკაში. ორიათასზე მეტი ინფიცირებული და 46 გარდაცვლილი პაციენტი განახლებული COVID სტატისტიკა რამდენიმე წუთში. ნონა გაფრინდაშვილი Netflix-ისგან კომპენსაციის სახით $5 მილიონს ითხოვს, რატომ და რისთვის ედავება Netflix ლეგენდარული ქართველი მოჭადრაკე. ცენტრპოინტის 11 წლიანი საქმე დახურულია ქრონიკის ინფორმაციით. რამდენიმე წუთის წინ სააპელაციო სასამართლოში საპროცესო შეთანხმება გაფორმდა. შესაბამისად, მაიერჩეულიშვილი საბატიმრო დაწესებულებას დღეს დატოვებს. ამავდროულად ცნობილია, რომ ყველა დაზარალებული კუთვნილი ფართებით კონკრეტულ ვადებში დაკმაყოფილდება. მარიამ ქართველიშვილი აშუქებს რეზონანსულ საქმეს. მარიამ, ხომ არ დაუტოვებია საბატიმრო დაწესებულება მაიერჩეულიშვილს და კონკრეტულად რა ვიცით სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილების შესახებ? ლევან, ჯერჯერობით მაიერჩეულიშვილს საპატიმრო დაწესებულება არ დაუტოვებია, სწორედ ამ წუთებში საპროცესო შეთანხმების ბოლო დეტალები ზუსტდება. ამის შემდეგ მოსამართლემ უკვე საბოლოო გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, რის შემდეგაც ცენტრპოინტის 11 წლიანი სამართლებრივი დავა ოფიციალურად დასრულდება. მაიერჩეულიშვილი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რამდენიმე წუთში დატოვებს საპატიმრო დაწესებულებას. ის დაახლოებით 5 წლის განმავლობაში იხდიდა სასჯელს. ცნობილია, რომ ის დააკავეს 2016 წლის ივლისში მაგნოლიას საქმის ეპიზოდზე და ამის შემდეგ რამდენიმეჯერ იყო მცდელობა საპროცესო შეთანხმების გაფორმების, თუმცა ეს დოკუმენტი საბოლოოდ ისე სრულდებოდა, რომ არც ერთი მხარე ხელს არ აწერდა. პროკურატურის მთავარი მოთხოვნა, რის საფუძველზეც საპროცესო შეთანხმება გაფორმდა, არის ის, რომ ყველა დაზარალებული უნდა იყოს საბოლოოდ დაკმაყოფილებული და, როგორც ცნობილია, მერის შუამდგომლობით დაზარალებულების დაკმაყოფილება უკვე მოხდა, საბოლოოდ დასრულდება ცენტრპოინტის მშენებლობები. ეს იყო ის საფუძველი, რაც ჩაიდო საპროცესო ხელშეკრულებაში და პროკურატურაც თანახმა იყო, რომ ბრალდებული და მსჯავრდებული მაიერჩეულიშვილი დატოვებდა საპატიმრო დაწესებულებას. ტექნიკური დეტალები რჩება ახლა სასამართლოში, მხარეები, ონლაინ პროცესი მიმდინარეობს და მხარეები თანხმდებიან რამ ტექნიკურ საკითხებზე. ამის შემდეგ მოსამართლე უკვე ოფიციალურად გამოაცხადებს საბოლოო განაჩენს და მაიერჩეულიშვილი საპატიმრო დაწესებულებას დატოვებს. სასამართლოდან უნდა გადმოიგზავნოს შესაბამისი უწყისი და ამ უწყისის ოფიციალური ჩაბარების შემდეგ რჩეულიშვილი დატოვებს საპატიმროს. როგორც მაყურებელმა იცის, რამდენიმე თვის წინ რუსთან კერვალიშვილმა დატოვა სასჯელ აღსრულების დაწესებულება. მან სასჯელი სრულად მოიხადა, მასაც თეთრი მაგნოლის საქმეზე ჰქონდა შეფარდებული პატიმრობა. რაც შეეხება მაიერჩეულიშვილს, მის წინააღმდეგ სასამართლოში, გარდა იმ საქმისა, ის რასაქმეზეც მას მსჯავრი აქვს, რამდენიმე ეპიზოდი იყო სასამართლოში წარმოებად. ასევე ბრალდებული არის ცენტრპოინტის ერთ-ერთ საქმეზე გურამ რჩეულიშვილიც, თუმცა ის სასამართლომ გირავს სანაცვლოდ გაათავისუფლა და ის დისტანციურად ესწრებოდა სხდომებს. თუ საპროცესო შეთანხმება არ გაფორმდებოდა, გურამ რჩეულიშვილიც ჩაჯდებოდა ციხეში, მას ემუქრებოდა დაახლოებით 5 წლიანი სასჯელი. თუმცა საბოლოოდ დასრულდა ცენტრპოინტის საქმე, უკვე გაფორმდა საპროცესო შეთანხმება. პროკურატურის მოთხოვნა სავარაუდოდ სრულად დააკმაყოფილებს სასამართლო, ვინაიდან შუამდგომლობის მთავარი მოთხოვნა იყო ის, რომ ყველა დაზარალებული უკლებლი უნდა დაკმაყოფილდეს. როგორც უკვე გავიგეთ მერის საგანგებო ღონისძიებიდან, ყველა დაზარალებული ცენტრპოინტის დაკმაყოფილებულია, მენაშენეები მიიღებენ კუთვნილ ქონებას, ბინებს დასრულდება ასევე ყველა მშენებლობა და სწორედ ეს არის ის საფუძველი, რის გამოც მაიერჩეულიშვილი დღეს საპატიმროს დატოვებს. ეს არის ქრონიკის ინფორმაცია. რამდენიმე წუთში უკვე სააპელაციო სასამართლოდან გვეცოდინება ბოლო დეტალები, როდის გაფორმდება ოფიციალურად
ოფიციალურად ხელშეკრულება, ტექნიკური დეტალები რჩება და ონლაინ რეჟიმში ახლა მხარეები აზუსტებენ საბოლოო დეტალებს, რის შემდეგაც მოსამართლე გამოაცხადებს საბოლოო გადაწყვეტილებას და ცენტრპოინტის ხმაურიანი საქმე 2013 წლის შემდეგ შეიძლება ვთქვათ, რომ ახლა დასრულდება. დაახლოებით 5 ეპიზოდზე მიმდინარეობდა სისხლის სამართლებრივი დევნა რჩეულიშვილებისა და კერვალიშვილის მიმართ, თუმცა ეს სისხლის სამართლის საქმეები სასამართლო პროცესებზე აღარ განიხილებოდა, ვინაიდან სასამართლომ ვადა მისცა მხარეებს, რომ შეთანხმდნენ დააკმაყოფილონ მენაშენეები იმისთვის, რომ გაფორმდეს შეთანხმება. და დღეს ზუსტად ახლა სააპელაციო სასამართლოში რამდენიმე წუთში უკვე დასრულდება ამ ხელშეკრულების გაფორმება და მაიარ ჩეულიშვილი საპატიმრო დაწესებულებას ქრონიკის ინფორმაციით დატოვებს. მადლობა, ეს იყო მარიამ ქართველიშვილი. ბუნებრივია, ჩვენი გადამღები ჯგუფი რჩება საჩელახსულების დაწესებულებასთან და ელოდება მაიარ ჩეულიშვილის გათავისუფლებას. ამ საქმეს ჩვენ უკვე დაუბრუნდებით ქრონიკის შემდგომ გამოშვებაში. მანამდე კი ქვეყანაში არსებული ეპიდვითარების შესახებ, ბოლო 24 საათში კორონავირუსი 2039 ადამიანს დაუდასტურდა. აქედან თბილისში გამოვლინდა 716 შემთხვევა, იმერეთში 321, კახეთში 263. საკოორდინაციო საბჭოს ინფორმაციით, ერთ დღეში განიკურნა 2192 ინფიცირებული, გარდაიცვალა 56 პაციენტი. დადებითობის დღიური მაჩვენებელი 6.57%-ია, დღიურად კი აცრილია 19.148 ადამიანი. დევნილ ოჯახს წყალტუბოში ახალაშენებულ კორპუსებში ბინები გადაეცემა. ყველა სანატორიუმი, სადაც დევნილები წლების განმავლობაში საკმაოდ მძიმე პირობებში ცხოვრობდნენ, დაიხურება. პირდაპირ ეთერში ვრთავს წყალტუბოს. ყველას მოგესალმებით. დიდი პატივია დღეს გვენთან ერთად ყოფნა და ამ საზეიმო ცერემონიაში მონაწილეობის მიღება. მოგეხსენებათ, რომ წლების განმავლობაში წყალტუბოში, ყველა სანატორიუმში, 15 სანატორიუმში ჩვენი ძვირფასი დევნილები, იძულებით გადაადგილებული პირები, ცხოვრობდნენ ძალიან მძიმე პირობებში. მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება და 37 მილიონი ლარი დახარჯა იმისთვის, რომ აი ეს თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ახალი საცხოვრებელი კომპლექსი აეშენებინა. და დღეს 460 ოჯახს საზეიმოდ გადავცემთ ბინებს. მე მინდა ასევე გითხრათ, რომ 2020 წელს 100 ოჯახს უკვე გადაეცა ბინები და დღეს უკვე 460 ოჯახს გადავცემთ ამ ძალიან ლამაზ ბინებს. მე მინდა ასევე შეგახსენოთ, რომ 2012 წლის 1 ოქტომბრიდან დღემდე 27000 ოჯახს გადავეცით და დაუკანონით ფართები ბინები, საცხოვრებელი ბინები ჩვენს ძვირფას მოსახლეობას, დევნილებს. ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ კარგად გვახსოვს, თუ რაოდენ მძიმე პირობებში უწევდათ ამ ადამიანებს, ამ ოჯახებს ცხოვრება და რა თქმა უნდა ეს იყო ჩვენი მთავრობის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა. მაგრამ მთავრობამ ღირსეულად უპასუხა და შეუქმნა ღირსეული საცხოვრებელი პირობები ჩვენს იზოლებით და დროებით გადაადგილებულ პირებს. რა თქმა უნდა, ერთის მხრივ მე გილოცავთ ყველას ახალ მოსახლეობას, მაგრამ მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი მიზანი და ოცნება, რომ დავბრუნდეთ სახლებში, აფხაზეთში და ცხინვალში არის და იქნება ჩვენი მთავარი საზრუნავი. ამიტომ კიდევ ერთხელ მე მინდა ყველას მოგილოცოთ დღევანდელი დღე, მინდა გადაუხადოთ მადლობა ქალბატონ მინისტრს, მუნიციპალური განვითარების ფონდს, ვინც აი ეს არაჩვეული პროექტი ძალიან მოკლე პერიოდში და ძალიან ხარისხიანად დაასრულა. დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს. მადლობა.
მოგესალმებით ბატონო პრემიერო, მოგესალმებით კოლეგებო, დევნილო მოსახლეობა. პირველ რიგში მე მინდა დავიწყო მადლობით და მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ დევნილ მოსახლეობას იმ თმენისთვის, რომელიც მათ ამ წლების მანძილზე გამოიჩინეს. მე მინდა აღვნიშნო, რომ ნამდვილად საქართველოს მთავრობისთვის, ქართული ოცნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის თითოეული ჩვენი მოქალაქის საცხოვრებელი პირობები, ეკონომიკური მდგომარეობა, სოციალური მდგომარეობა, ჯანმრთელობის მდგომარეობა და ამ ჩვენი მოსახლეობის ერთ-ერთ განსაკუთრებულ ჯგუფს ნამდვილად წარმოადგენენ ჩვენი დევნილი მოსახლეობა, რომლებიც სახელმწიფოს მხრიდან და მთავრობის მხრიდან განსაკუთრებულ ყურადღებას საჭიროებენ. მე მგონია, რომ ჩვენ შევძელით და 2012 წლის შემდეგ ნამდვილად გამოვყავით ეს პრიორიტეტული ჯგუფი და შევძელით ყველა ის დანაპირები აგვესრულებინა, რომელიც იყო დათქმული და დარწმუნებული ვარ, რომ ამ პირობას ჩვენ არ გადავალთ. პირიქით, ჩვენ ყოველთვის შევეცდებით, რომ უფრო მეტი ზრუნვა გამოვიჩინოთ, უფრო მეტი ყურადღება გამოვიჩინოთ და იმ საშუალებების ფარგლებში, რაც ჩვენ სახელმწიფოს გააჩნია, მაქსიმალური ყურადღება მივაქცეთ ჩვენი დევნილი მოსახლეობის საჭიროებას. დღესდღეობით ჩვენ შევძელით, რომ იმერეთის და სამეგრელოს რეგიონში მე-3-4 ხარისხის გრევადი ობიექტების დახურვა მოახერხეთ და შესაბამისად მოახერხეთ დევნილი მოსახლეობის კრიტერიუმების გარეშე განსახლება, რაც აუცილებლად გაგრძელდება სხვა რეგიონებშიც და რა თქმა უნდა, შედარებით უფრო მსუბუქ პირობებში, ვინც არიან იმ დევნილების მიმართაც, ასევე ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას გამოვიჩენთ და გპირდებით, რომ ამ უპრეცედენტო განსახლების პროგრამას შემდეგ წლებშიც შეუფერხებლად გავაგრძელებთ. ეხლა ისევ მინდა ბატონ პრემიერს ვთხოვო ტრიბუნასთან, რათა ერთ-ერთ ჩვენს დევნილ ოჯახს გადავცეთ სიმბოლურად გასახები. მარინა ჩიხლაძის ოჯახს ვთხოვ ტრიბუნასთან ასევე. ეს იყო ჩართვა წყალტუბო და როგორც მოისმინეთ, დევნილები, რომლებიც წლების განმავლობაში საკმაოდ მძიმე პირობებში ცხოვრობდნენ, წყალტუბოში ახალ აშენებულ კორპუსებში შესახვდებიან. მეუფე იაკობი კი გიორგი გახარიას აკრიტიკებს. ბოდბელი ეპისკოპოსი გადამდგარ პრემიერზე ამბობს, რომ ის მოსკოვის კაცია და ეკლესიას ებრძოდა. გადაცემაში იმედი ლაივის სინოდის წევრმა თქვა, რომ გიორგი გახარია შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს მასთან საუბრისას ცდილობდა რესურსები მოეძებნა პატრიარქის გადასაყენებლად თავისი კანდიდატის გაყვანის მიზნით. როგორც მეუფე იაკობი განმარტავს, ახლა უკვე პარტია საქართველოსთვის ლიდერის მიზანს სასულიერო პირებზე კომპრომატების მოძიება წარმოადგენდა, რათა ეკლესიის დისკრედიტაცია მოეხდინა. ჩემზე პირადად გამოიტანონ აბსოლუტურად ახარიასთან ურთიერთობა არ სურდა არასდროს. იმის გამო, რასაც აკეთებდა, არ სურდა. მე ადრე მაღაზიაში რას თქვი? იმასაც გიდასტურებთ, რომ ეკლესიას ებრძოდა. რუსეთის რომელიღაც შედარებით დაბალი ჩინოვნიკის დონეზეა რა მაგი პროექტი. ისეთი კაცი იყო, დიდი ხანი ვერ მოიშორეს, რაღაც ყავდათ და ვერ მოიშორეს ხან. კრიზის მენეჯერი დაარქვეს, ის კრიზის მეიკერობის გარდა არაფერი არ უკეთებია რა, გადავხედოთ და დღევანდელი ისას კრიზისი შექმნა უნდა და მაინც ვერ შექმნის. გახარია ცუდად არის იმასთან, ნაცმოძრაობასთან. რისთვის გადადგა? დღევანდელი სიტუაცია რომ მიგვეღო. ჩვენი საუბარი შედგა 2018 წლის 15 იანვარს. და გახარია იქ ამბობდა, რომ პატრიარქი უნდა გადამდგარიყო. ჩემთან მოსინჯვა ჰქონდათ მასეთი, რომ რესურსი და საშუალება მაქვსო სინოჩიო, რომ ანუ ჩემი თანხმობა თუ იქნებოდა, თითქოს მაგას გაატარებდნენ, თითქოს პატრიარქს თვითონ უნდოდა და მე თავის კანდიდატურას ვინმე შემოიყვანდა რა. რეალური იყო ეს რესურსი თქვენთვის დამაჯერებელი? არა, ეგ თვითონ ეგონა მასე რა, თვითონ ხომ ხედავთ რა დაემართა რა პრემიერობიდან როგორ დაეცა და დღეს ეხლა ყველა მიცის რომ ვერც მერი გახდება.
Ფეიაკომმა ისაუბრა უკანონო ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებითაც, რომლის ავთენტიკურობა ჯერ დადგენილი არ არის. სასულიერო პირი ფაილების გავრცელების უკან გახარიას კვალს ხედავს, რადგან მეუფის მტკიცებით გახარია შინაგან საქმეთა სამინისტროს. მაღალი თანამდებობის პირებისგან ითხოვდა მღვდლებზე და ზოგადად სასულიერო პირებზე კომპრომატები შეეგროვებინათ. როგორ ფიქრობთ, გისმენენ? ნეტა გვისმინონ, რაც მოსასმენია, ნეტა იმაზე გვისმინონ. არ მიკვირს ეს რომ ხდება, იმიტომ მარჩენები მოახლოვდა და თუ შევხედავთ სიტუაციებს, უნდა მივხვდეთ, რომ რაღაც ძალებს აწყობთ ასე დაძაბვა სიტუაციით. თქვენ გახსოვთ, მე გავაკეთე ადრე განცხადება, რომ მაშინდელი შსს მინისტრი ბატონი გიორგი გახარია ითხოვდა თანამდებობის პირებიდან, შეხსეს მაღალი თანამდებობის პირებიდან, რომ გლებზე სასულიერო პირებზე ზოგადად ეპისკოპოსებზე გლებზე თუ ნებისმიერ იმაზე შეეგროვებინათ კომპრომატები. ვისაც ავალებდა რამოდენიმე მითხრა და თან გადამოწმებით რამოდენიმე მხრიდან ვამოწმებდი და აბსოლუტურად მასე იყო და შემდეგ მაგაც უმთქვას ყველგან გრძნობდით. ეს არის დიდი ბოროტება ფარული მოსმენები. მოდით ახლა ავიღოთ ჩემთვის უფრო დიდი ბოროტება ის ვიღაცა მაიღო, მოიპარა, გამოიტანა, ეს დაგეგმილი იყო და იმიტომ გამოიტანა და რომ გავიდა ტელევიზიებში. ეს არის უდიდესი ბოროტება. გავრცელებულ ჩანაწერებთან დაკავშირებით საპატრიარქოში ოფიციალური განცხადება გაკეთდება. პატრიარქის მდივნის ინფორმაციით მათი პოზიცია მიმდინარე კვირაში გახდება ცნობილი. დეკანოს მიქაელ ბოტკოველის თქმით, წმინდა სინოდის ხდომის მოწვევა ამ ეტაპისთვის არ იგეგმება. ჯობია რომ დაველოდოთ საპატრიარქოს ოფიციალურ განცხადებას. უახლოეს ორ დღეში სავარაუდოდ განცხადება იქნება და ზოგად შეფასებას გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, პირველად ზოგად შეფასებას, რადგანაც ჩვენ მოვისმინეთ ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, რომ დაიწყო გამოძიება, კრიტიკულად ვაფასებთ ამას ყველაფერს და ვფიქრობ, რომ პროფესორეთ ველოდებით ხელისუფლების მხრიდან უფრო მკაფიო განმარტებებს, თუ რა იყო მიზანი და რისთვის კეთდებოდა ეს ყველაფერი. უკანონო ფარული ჩანაწერების თემას კიდევ ერთხელ ეხმაურებიან მართველი გუნდის წარმომადგენლები. მათი მოსაზრებით ყველაფრის უკან ეგრეთ წოდებული დესტრუქციული ოპოზიცია დგას, რომლებიც ხალხის მხარდაჭერის არქონის გამო მსგავსი მეთოდებით ცდილობენ საზოგადოებისთვის თავის შეხსენებას. კარგად გვესმის ყველას, თუ ვისი ხელწერა არის, ეს არის პირდაპირ ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგი. მათ კარგად ესმით, რომ არა ხალხის მხარდაჭერა და ცდილობენ, რომ უაღრესად ამაზრზენი და ამორალური კამპანიის განხორციელებით, როგორიც არის ფარული ჩანაწერები, კვლავ მორიგჯერზე შეახსენონ თავი ჩვენს ამორჩეველს და საზოგადოებას. ნიკა მელიასათვის პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის საკითხი დღეს განიხილება. შესაბამისი სამართლებრივი დასკვნა ბიუროს გადაეგზავნება. საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ოპოზიციის წარმომადგენლებს კრიტიკის ნაცვლად ურჩევს რეგლამენტის შესაბამისი მუხლები წაიკითხონ. საპროცედურო საკითხთა წესების კომიტეტზე ჩვენ განვიხილავთ ნიკა მელიას განცხადებას პარლამენტის წევრის უფლებამოსილების შეწყვეტასთან დაკავშირებით. კომიტეტზე ჩვენ შესაბამის სამართლებრივ დასკვნას დავწერთ და გადავწერთ ბიუროს. ამის შემდგომ უკვე ამ საკითხს განიხილავს საქართველოს პარლამენტის ხდომაზე. პირველქვეით ბრიგადაში ინფრასტრუქტურული პროექტები გრძელდება. სამხედრო ქვედანაყოფში მიმდინარე სარემონტო და დასრულებულ სამუშაოებს თავდაცვის მინისტრი გაეცნო. ჯვანშერ ბურჭულაძემ განახლებული ყაზარმები დაათვალიერა. პირველი ქვეითი ბრიგადის ტერიტორიაზე სრულად გარემონტდა შტაბის შენობაც. მოეწყო მართვის ცენტრი, გამწვანდა და კეთილმოეწყო ბრიგადის გარე ტერიტორია. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით დაახლოებით 250-მდე ობიექტი აშენდა, გარემონტდა და მოწესრიგდა. მოვინახულეთ თავდაცვის ძალების აღმოსავლეთ სარდლობის პირველი ქვეითი ბრიგადა. გორის ბრიგადა არის, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული ბრიგადა თავის მოცულობით, თავისი ადგილმდებარეობით. ჩვენ დიდ ყურადღებას ვაქცევთ აღნიშნულ ბრიგადას. როგორც მოგეხსენებათ, მიმდინარეობს ბრიგადის სრული რეაბილიტაცია. წლის ბოლომდე დასრულდება აბსოლუტურად ყველა მიმდინარე სამუშაო.
ქართული ოცნების ისნის რაიონის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა კახაბერ ლაბუჩიძემ პარლამენტის მაჟორიტარ დეპუტატ დავით სერგენკოსთან ერთად შეხვედრა გამართა მერვე ლეგიონის მოსახლეობასთან. საუბარი შეეხო იმ პროექტებს, რომლის განხორციელებასაც მომდევნო 4 წლის განმავლობაში დედაქალაქსა და ისანში გეგმავენ. Ახალაბუჩიძესთან ერთად ჰქონდა მოსახლეობასთან შეხვედრა, კერძოდ ვაზის უბანში, წულუკიძის ქუჩაზე. Რა თქმა უნდა, ეს საკითხები, რომელზეც ჩვენ ჰქონდა საუბარი, იყო ის, რაც უმეტესწილად აწუხებს მოსახლეობას, თუმცა განწყობა, კონსტრუქციულობა, როგორც კანდიდატის მხრიდან, ასევე მოსახლეობის მხრიდან, იყო, მე ვფიქრობ, სანიმუშო. Ასე რომ, ჯერა, რომ არჩევნების დღეს ეს ადამიანები მიიღებენ სწორ გადაწყვეტილებას. Კიდევ ერთი საინტერესო და მნიშვნელოვანი შეხვედრა გავმართეთ ამ მომჩეველთან. კონკრეტულად ჩვენ ვიმყოფებით ახლა მერვე ლეგიონის დასახლებაში. ვესაუბრეთ ამ მომჩეველს იმ გეგმებზე, რომელიც ჩვენ გუნდს აქვს დედაქალაქთან მიმართებაში. ვისაუბრეთ კონკრეტულად ისნის რაიონზე, რომელსაც და იმ პროექტებზე, რომელსაც განვახორციელებთ. მეცხერე ადიდებული მდინარეები და დატბორილი სახლები ქობულეთში სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს, პარალელურად კი ზარალს ითვლიან. უხინალექის შედეგად მდინარე აჭვა კალაპოტიდან გადმოვიდა და ქალაქში რამდენიმე ქუჩა დატბორა. წყალის საცხოვრებელი სახლების პირველ სართულებზე შევიდა, ასევე დაიტბორა კომერციული ფართები. დაზარალებულები დახმარებას სითხოვენ. ადიდებულმა მდინარემ სოფელ ხუცუბანში ხიდი წაიღო, ორი ოჯახი კი უსაფრთხო ადგილას გადაიყვანეს. ძლიანად წამოსულია მეწყერი, პირველი სართული თითქმის დაფარულია, სახლს მოდებულია და პლუს ამას სახლის მეორე მხარიდანაც და მონახაზია და მიწა უკვე თქვენ თვითონაც ნახეთ, რომ როგორ დაიწია. მოდიოდა მდინარე ჩვეულებრივი აქ, დაიტბარას ყველა ოთახი აბსოლუტურად, ყველაფერი დაგვისვლა, რაც კი მქონდა, მე ქირი თუ არ აქვს და ჯერისედაც არაფერი არ მაქვს და რაც მქონდა ისიც ყველაფერი გამიფუჭდა. ფაქტურად აქ ვეღარც ვიცხოვრებთ ისეთი ამბავია სახლში. მობილიზებული იყო შესაბამისი სამსახური და სამაშველო სამსახური გუშინვე და დღეს განახლდა სამუშაოები. ასევე ორი ოჯახი იქნა გაყვანილი უსაფრთხო ადგილზე, აი სიმძიმის სირთულიდან გამომდინარე. მდინარე აჭვის გადმოსვლის შედეგად დაიტყორა გელაურის დასახლება და სადგურის ტერიტორია. ასევე ჩართული იყო მთელი ღამის განმავლობაში შესაბამისი სამსახური, როგორც წყალკანალიზაციის და კანალიზაციის, ასევე სამაშველო სამსახური მიდიოდა ამოტუმბის სამუშაოები, რომელიც სამუშაოების დღეს დილიდან განახლდა. შექმნილი არის შესაბამისი ჯგუფი, რომელიც უკვე გასული არის, ხდება აი ამ ზარალის აღწერა. რა თქმა უნდა, მოხდება დათვლა და შესაძლებლობის ფარგლებში გაეწევა დახმარება. ნონა გაფრინდაშვილი Netflix-ის წინააღმდეგ ლეგენდარული ქართველი მოჭადრაკე კომპენსაციის სახით 5 მილიონ დოლარს ითხოვს. სარჩელი კალიფორნიაში უკვე გაიგზავნა, საქმე ეხება Netflix-ის მინისერიალ აზიერის გამბიტს, სადაც ერთ-ერთ ეპიზოდში ნონა გაფრინდაშვილის კარიერული მიღწევების შესახებ არასწორი ინფორმაცია. კერძოდ, ერთ-ერთ ეპიზოდში ნათქვამია, რომ გაფრინდაშვილის მამაკაც მოჭადრაკესთან არასდროს უთამაშია, რაც სიცრუეს წარმოადგენს. სარჩელში ნათქვამია, რომ ლაზიერის გამბიტში აღწერილი ეპიზოდი 1968 წელს განვითარებული მოვლენებს აღწერს, რა დროსაც გაფრინდაშვილს უკვე ჰქონდა ნათამაშები 50-ზე მეტ მამაკაც მოჭადრაკესთან. სარჩელში ასევე ნათქვამია, რომ Netflix-მა დამატებითი შეურაცხყოფა მიაყენა ნონა გაფრინდაშვილს, როდესაც ის რუს მოჭადრაკე წარადგინა, იმის მიუხედავად, რომ საქართველო დღემდე ებრძვის რუსეთის აგრესიას. სოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა უკვე 228 მილიონს მიუახლოვდა. პანდემიის დაწყებიდან დღემდე COVID-19-მა 4 მილიონ 700,000-მდე მეტი ადამიანი იმსხვერპლა, განიკურნა 204 მილიონზე მეტი პაციენტი. ამჟამად მსოფლიოში ინფიცირების თითქმის 19 მილიონამდე აქტიური შემთხვევა აღრიცხული. პირველ ადგილზე კვლავ შეერთებული შტატებია 42 მილიონზე მეტი ინფიცირებულით, მეორე და მესამე ადგილებზე კი ინდოეთი და ბრაზილია. კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა შვედეთში 12-15 წლის ბავშვებსაც გაუკეთებენ. სქემა წლის ბოლოს ამოქმედდება. ბოლო მონაცემები შვედეთში 16 წელს ზევით ასაკის მოსახლეობის 80%-ზე მეტი ვაქცინის ერთი დოზით უკვე აცრილია, 75% კი ორი დოზით. 12 წლის ასაკიდან ბავშვების ვაქცინაცია რამდენიმე ქვეყანაში უკვე დაწყებულია.
იტალიის მთავრობამ საჯარო და კერძო სექტორში ეგრეთ წოდებულ მწვანე საშვის წარდგენა სავალდებულო გახადა. ახალი რეგულაცია 15 ოქტომბრიდან ამოქმედდება. ახალი წესის თანახმად ყველა სახელმწიფო და კერძო კომპანიის თანამშრომლებს სამსახურში გამოცხადებისას ეგრეთ წოდებული მწვანე საშვის წარდგენა მოუწევთ. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ 600 ა-დან 1500 ევრომდე ჯარიმის გადახდა მოუწევთ. Arabta გაერთიანებული საამიროების აეროპორტებში COVID ინფიცირებულებს სპეციალურად გაწვრთნილი ძაღლები გამოაშკარავენ. დუბაის პოლიციამ 38 ძაღლი გაწვრთნა. Სპეციალისტები ირწმუნებიან, რომ გერმანულ ნაგაზებს, ლაბრადორებს, კოკერ სპანიელებსა და კოლებს ოფლის ნიმუშის გამოყენებით ინფიცირებულთა ამოცნობა 98%-იანი სიზუსტით შეუძლიათ. ძაღლები აეროპორტებში დღეში დაახლოებით 30-40 ტესტს ატარებენ. რუსეთში კი საპარლამენტო არჩევნები დაიწყო. ხმის მიცემის პროცესი 3 დღე გაგრძელდება და 19 სექტემბერს დასრულდება. არჩევნებში 14 პოლიტიკური პარტია მონაწილეობს. პარლამენტში მოსახვედრად პარტიამ 5%-იანი ბარიერი უნდა გადალახოს. აღსანიშნავია, რომ ეუთომ რუსეთში სადამკვირვებლო მისია არ გააგზავნა. რუსეთის ხელისუფლებამ კორონავირუსის პანდემიის საბაბით არჩევნების მონიტორინგში ჩართული საერთაშორისო დამკვირვებლების რაოდენობაზე შეზღუდვა დააწესა, რის შემდეგაც ეუთომ დამკვირვებლების გაგზავნაზე უარი განაცხადა. Facebook-ი მომხმარებელთათვის ქცევის წესებს ამკაცრებს. სოციალური ქსელი უფრო მკაცრ ნაბიჯებს გადადგამს ქცევის წესების დამრღვევი და მავნებლურ საქმიანობაში ჩართული მომხმარებლების წინააღმდეგ. საუბარია რეალურ მომხმარებლებზე, რომლებიც სოციალური ქსელის წესებს კოორდინირებულად და სისტემატურად არღვევენ. მაგალითად, სრუ მიზეზებით ასაჩივრებენ ზოგიერთ გვერდს, რის შემდეგადაც ამ გვერდის დაბლოკვის მიზეზა ხდება, ან მასობრივად და კოორდინირებულად ტოვებენ კომენტარებს კონკრეტული მომხმარებლების გვერდზე. Facebook is taking a more aggressive stance against harmful users, aiming their anti-troll strategy designed for fake accounts to take down real users. 650 თეთრი დროშა კორონავირუსით გარდაცვალებულ პატივსაცემად ვაშინგტონში მთავარ მოედანზე გამოფინეს. ინსტალაციის ავტორი ამერიკელი მხატვარი სიუზან ბრენანი. ანალოგიური აქცია ხელოვანმა გასულ წელსაც მოაწყო. COVID-19-ით გარდაცვლილთა ხსოვნისა და პატივისცემის ნიშნად წელსაც გამართება აქცია. გამოფენა სახელწოდებით ამერიკაში გვახსოვს. ის დღეს გაიხსნება და 3 ოქტომბრამდე გაგრძელდება. ამსტერდამში ვან გოგის სახელობის მუზეუმში ჰოლანდიელი მხატვრის აქამდე უცნობი ნახატი აღმოაჩინეს. მასზე ცხოვრების სირთულები დაღლილი მოხუცი მამაკაცია გამოსახული. ფანქრით შესრულებული ესკიზი კერძო კოლექციონერის კუთვნილება. ფლობელმა, რომელმაც ანონიმურად დარჩენა აირჩია, მუზეუმს ნახატის ორიგინალობის შესამოწმებლად მიმართა. და ჩვენ უბრუნდებით კვლავ ცენტრ პოინტის საქმეს. ქრონიკის ინფორმაციით, მაიარ ჩეულიშვილმა სასჯელ აღსრულების დაწესებულება დღეს უნდა დატოვოს. ცოტა ხნის წინ დასრულდა სააპელაციო სასამართლოში საქმის საბოლოოდ განხილვა. მარიამ ქართველიშვილი უერთდება კვლავ ქრონიკის ეთერს. მარიამ, თუ არის შენთვის ამ ეტაპზე ახალი დეტალები ცნობილი? ლევან, ახლა უკვე მტკიცებით ფორმაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაიარ ჩეულიშვილი დღეს საპატიმრო დაწესებულებას დატოვებს. ეს მოხდება სავარაუდოდ რამდენიმე წუთში. სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა სააპელაციო სასამართლოში საპროცესო შეთანხმების გაფორმება. მოსამართლემ დააკმაყოფილა მხარეების მოთხოვნა და მაიარ ჩეულიშვილსა და პროკურატურას შორის საპროცესო შეთანხმება გაფორმდა. ამ საპროცესო შეთანხმების მთავარი, ასე ვთქვათ, პუნქტი იყო მენაშენეთა დაკმაყოფილება. ეს პირობა უკვე შესრულებულია. დისტანციურ პროცესზე, რომელსაც მაიარ ჩეულიშვილიც ესწრებოდა, რომელიც აი აქ საპატიმრო დაწესებულებაშია ახლა, მოსამართლემ უთხრა, რომ საპროცესო შეთანხმების დოკუმენტს ციხის ადმინისტრაციას გადაუგზავნიან და ამის შემდეგ მაიარ ჩეულიშვილი უკვე შეძლებს, რომ დატოვოს სასჯელ აღსრულების დაწესებულება. სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს სამზადისი. მაიარ ჩეულიშვილი რუსთავის საპატიმრო დაწესებულებაში უკვე 5 წელი
ხელი არაც იმყოფება ის სასჯელ სიხდის მას ორი წელი და რამდენიმე თვე დარჩა სასჯელის სახით შეფარდებული და მოსამართლემ საპროცესო შეთანხმების საფუძველზე ეს წლები ასე ვთქვათ გაუნულა რამდენიმე წუთში უკვე გადმოეგზავნება ციხის ადმინისტრაციას სასამართლოს გადაწყვეტილება და 11 წლის შემდეგ ცენტრპოინტის საქმე უკვე საბოლოოდ დაიხურება მაიარ ჩეულიშვილი კი საპატიმრო დაწესებულებას დატოვებს 2016 წლის ივლისში დააკავეს მაიარ ჩეულიშვილი მაგნოლის საქმეზე ბათუმის მაგნოლის საქმეზე ასობით დაზარალებული ჰყავდა მაშინ ამ საქმეს და პროკურატურა მას ბრალით აღლითობის მუხლით და ქონების გაფლანგვის მუხლით წარუდგინა ის სასამართლო დარბაზში დააკავეს ამის შემდეგ უკვე 5 წელია რაც სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში სასჯელ სიხდის მაიარ ჩეულიშვილი და დღეს უკვე საბოლოოდ გაფორმდა ხელშეკრულება ქრონიკის მაყურებელს ჩვენ სავარაუდოდ ვაწვდით ამ ინფორმაციას თუმცა მტკიცებით შეიძლება ითქვას რომ მოსამართლემ რამდენიმე წუთის წინ სააპელაციო სასამართლოში დისტანციურ პროცესზე გამოიტანა გადაწყვეტილება და ამ განაჩენის მიხედვით პროკურატურასა და მაიარ ჩეულიშვილს შორის საბოლოოდ გაფორმდა საპროცესო შეთანხმება ამ დოკუმენტის საფუძველზე კი ჩეულიშვილი საპატიმრო დაწესებულებას ცოტა ხნის წინ დატოვებს აქ სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში ადმინისტრაციაში ელოდებიან სააპელაციო სასამართლოდან შესაბამის დოკუმენტს და ამის შემდეგ უკვე ციხის კარი მაიარ ჩეულიშვილისთვის 5 წლის შემდეგ გაიღება ის საკავშირო სასამართლოში 2019 წელს აპრილის განაჩენში შეიძლება შეიძლება მაიარ ჩეულიშვილი სრულიად დამჩაის რადიოს სამართლოს სასამართლოს მესამე ნაწილის ვე ფოტოგრაფის პარალელური განაჩენის ჩადების საკეს და სასჯელის სახელგანზომა განსაკუთრებულ შემთხვევაში თავისუფლების საკეს საიდან საკუთრის სასამართლოს ორგანოების მოწერის საკეს სასჯელის ნაწილი თერთმეტწლიანი სამართლებრივი დავის შემდეგ ცენტრპოინტის საქმე უკვე ოფიციალურად დასრულდა ამ საქმეზე ბრალი მსჯავრი უკვე მოიხადა რუსუდან კერვალიშვილმა მან რამდენიმე თვის წინ დატოვა სასჯელ აღსრულების დაწესებულება და დღეს საპროცესო შეთანხმების გაფორმების შემდეგ საპატიმრო დაწესებულებას უკვე მაიარ ჩეულიშვილიც დატოვებს ცენტრპოინტის 11 წლიანი საქმე შეიძლება ითქვას რომ დახურულია შეთანხმების დეტალები მარიამ ქართველიშვილმა გაგვაცნო ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის ქრონიკა 12 საათზე დაბრუნდება მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაიცანით იმედი ნიუსჩის